ჩვენს ეთერში ქორწილების რუბრიკის დრო არის და მოდით ნახოთ რა მოგვიმზადა ჩვენმა ჟურნალისტმა მარიამ ტაბატაძემ. ერთად ვართ 18 წელი. ქორწილიდან 18 წელი გასული, შესაბამისად ერთად ვართ 18 წელი. მაგრამ ეს ქორწილიდან ვარ 18 წელი. გვიყვარს ერთმანეთი 20 წელია. 20 წელია. 20 წელია. 20 წელი. ქორწინების იუბილესაც აღვნიშნავთ ყოველთვის, ყოველ წელს. თან განსაკუთრებულად კარგ დღეს გვაქვს ჩვენ ქორწილი 6 მაის გიორგობას. არ კითხო რატო. და ასევე აღვნიშნავთ სიყვარული რომ ამიხსნა აი დღეს. ხოხტები რამდენი ხარჯია მისი დაბადების დღე, ახალი წელი, სიყვარულის ახსნის დღე. სამი მარტი და შენაც ყოველ ცხოვრებას გაუმარჯოს ჩემო სიცოცხლე. გაუმარჯოს. ცოლობა თვალე ბახვეული წავიყვანე ნარიყალაზე. 3 ლარი მქონდა მეტი არა. ესე იგი ტაქსი გავაჩერე, ამ ტაქს მოურიგდილო. მოთხარი იქნება როგორმე იმ ადგილას ამიყვანო, სადაც მე გეტყვით და 3 ლარზე მეტი არ მქონდა 3 ლარი, მაშინ ფული იყო შეკინაცვალი. დიდი. თვალე ბახვეული ავიყვანე, ყველაზე მაღალ წერტილში ავიყვანე და აი მზე რო ჩადის და ჰორიზონტზე სისხლისფრად რო ჩანს. იქაურობა, აი თვალები გაუხსენი. მოთხარი ხა თვალები გაახილე და მითხარი ცოლად თუ გამომყვები მეთქი და თვალი გაახილა თუ არა და ვაიმე სადაც არა და მეღრე აქ ახარ ქაბატო ჯანი პასუხი გვითხარი ჩქაროს თუ და ჰო თქო და მას შემდეგ ესე დედოფლად არის ჩვენს საოცარ ოჯახში რამიშვილებს ქორწილი რა ვიცი გვინდოდა ჩვენ ქორწილი მე მინდოდა. ძალიან მინდოდა ქორწილი, ძალიან მინდოდა და თეთრი კაბა მინდოდა კიდე რაც თავარია. ყველაფერიც მქონდა, ქორწილიც მქონდა და თეთრი კაბაც მეც. ქორწილი იყო ზღაპრული, ანუ რა თქმა უნდა 18 წლის მერე ბევრი რაღაც შეიცვალა და შეიძლება ბევრი რაღაც შეგვეცვალა ახლა, მაგრამ იმ დროისთვის იყო საუკეთესო შოუ იყო ფაქტიურად. კი ბატონო. ძალიან დაუვიწყა, ძალიან დიდი ხანი ლაპარაკობდნენ ჩვენი ახლობლები ჩვენ ქორწილზე. არაფერი არ მომწონს ახლა რაც მეცვა, რა როგორც მქონდათ. მაგრამ თმა მაშინაც არ მომწონდა ვარცხნილობა იმ წუთში. სალონშივე არ მომწონდა, მაგრამ რაღაცა მომერიდა იმის თქმა რომ საშინლად მქონდა და ავიტანე. და კაბა მომწონდა, ყველაფერი დანარჩენა, ყველაფერი. აი ეს ვარცხნილობა ახლაც ფოტოებს რო უყურებ, გული მისკდება, როგორ ავიტანე ის რამდენი. თუ კი ოდესმე ქალი ლამაზი ყოფილა ჩემი გადმოსახედვით იყო ჩემს ქორწილში ეს იყო დედოფალი რომელიც იმ დღიდან მოყოლებული დღემდე დედოფალია კაიკო ხორა იყო ჩოხა არ მეცვა მე ვიყავი საქართველოში მითხუმ ჩაგრაპორტის პროტოტიპი და რატო ანუ ასლი მეც თეთრი შარო ალბათ მომიმეცო. დიდი ქორწილი არ ქონდა, ჩვენ ქონდა 100 კაციანი ქორწილი, მაგრამ მთელი ჩემი სამეგობრო საძმაკაცო ანსამბლი ფიროსმანი ესეთ მას ჩვენ რუსთავში ცხოვრობდით და ქალაქ რუსთავის ანსამბლი ფიროსმანი იყო, ერთი 15-20 კაცი შემადგენლობდით. ამ 100 კაციდან ვინც ვიყავით შეკრებილები, ყველა დავსხებით ხალხის მხარეს, დავსვით მარტო ბელა. სცენაზე და ყველა ამ 100-მა კაცმა პლუს ამას ჩემს სამძმაკაცო სამეგობრომ დავდეკით და მთელი ჩვენი რეპერტუარი სიმღერით, ცეკვით, ლექსით, ისიც სანთლები და მაგიდაზე აყვანა დედოფლის და სკამით ხელში მაღლა აყვანა და მთელი დარბაზი რო სანთლებით არის გინდმეძინოს და ასე შემდეგ. ნუ მაშინ ეს იყო რაღაც არა ამ ქვეყნიური. ეს
იყო მართლა ზღაპრული ამბავი და ეს ყველაფერი აი ეს სიურპრიზები იყო ყოველ წამს, ყოველ წუთს. ვიდა ჩემი იყო თამა და ჩემმა უფროსმა მეგობარმა თქვა, აი თქვენ ორივეს როგორი ხოშიც ჰქონდათ, აი ისეთი ქორწილი იყო. მთელი 4-5 წლის განმავლობაში მთელი ჩვენი სამეგობრო და ქალაქის ლაპარაკობდა. ლაპარაკობდა. ახლა 20 წლის იუბილე რომ გვექნება, მე მე ლაპარაკობ. ადგილი და გაფორმება ეკუთვნოდა ერთადერთ ადამიანს. ეს იყო ჩემი დედამთილი, ლაშას დედა, რომელმაც ყველაფერი დიზაინი თავის თავზე აიღო და ძალიან კარგად გამოუვიდა. ესეთი, რა თქმა უნდა, შემითანხმა ფერი, რაღაცებზე თანხდებოდით, მაგრამ სიმართლე გითხრათ, საერთოდ ესეთ დეტალებში ვერ ვხვდებოდი მაშინ, ალბათ ასაკის გამო, ესე ვფიქრობ, ახლა ამ წუთში ყველა დეტალს დავგეგმავდი, მაგრამ მაშინ არ მეფიქრი რამდენი და ამ ყველაფერში მომეხმარა ძალიან. ვიცეკვეთ, საცოტო. ღირსეულად, მაგრამ არც ისე ესთეტიკურად. ვიცეკვეთ, რა თქმა უნდა, ვიცეკვეთ. პირველი ცეკვა ჰქონდა ქართული ცეკვა, ვიცეკვეთ. და მერე ავიშვით უფრო რა, ის რომ მოვჩით და ეს საპასუხისმგებლოს ნომერი შევასრულეთ, მერე დაიწყო ქორწილი. აუცილებელი იყო, იზნობელი იყო, აუცილებელი იყო, ასლა ბარაკო. 18-წლიანი ქორწინება, ეს არის ალბათ უდიდესი პასუხისმგებლობა. უდიდესი სიყვარული, გამყარება იმ ურთიერთობისა, რომელიც ამდენი ხანია მოდის. ფაქტიურად, იცი რა, ერთმანეთის გატანა სიყვარულით, რა თქმა უნდა, და ეს არის უდიდესი ძალა, როდესაც სახლში მოდიხარ დაცლილი. და უბრალოდ გინდა რომ ვიღაცამ დაგელაპარაკოს, უბრალოდ ვიღაცამ ერთი თბილი სიტყვა გითხრას. და ესეთი ადამიანი ყოველ საღამოს სახლში ხვდება.